Akaki Lomauri, Alpha Dazghevas generaluri direktori, biznesis administratori 15-წლიანი სამუშაო გამოცდილებით, ბოლო 9 წელი მენეჯერულ პოზიციებზე, ხოლო ბოლო 3 წელი გენერალური დირექტორის პოზიციაზე. Მიიღო ბაკალავრის ხარისხი ბიზნესის ადმინისტრირებაში კავკასიის აკადემიურ ცენტრში. Კარიერული განვითარების გზაზე უამრავი დაბრკოლებისა და გამოწვევის პარალელურად არ იცვლებოდა ჩემი მთავარი და ფუნდამენტური ღირებულება. Საკითხებისა თუ პროცესების მასშტაბურ ჭრილში დანახვა და სამართლიანობა. Ჯერა რომ წინ საკმაოდ დიდი გზაა. Მოგესალმებით. Ვაგრძელებთ ბიზნეს ბუმბერგთან ერთად რუბრიკით ბიზნეს ლიდერები, რომლის სპონსორია ევროკრედიტი. Მე გიორგი ბურდული ვარ და დღეს ჩემი სტუმარია ალფა დაზღვევას გენერალური დირექტორი აკაკი ლომაური. აკაკი, დილამშვიდობის. Მადლობა, რომ გვესტუმრეთ. Პირიქით, მადლობა მოწვევისთვის. Დილა, დავიწყოთ საინტერესო თქვენი წარმატების ისტორიით და სულ თავიდან რომ დავიწყოთ, რა პროფესიას დაეუფლეთ? Თავის დროზე, როდესაც სწავლობდი უნივერსიტეტში, ჩემი ფაკულტეტი იყო ბიზნესის ადმინისტრირება, პროფესია ბიზნეს მენეჯერი, ესე არის ოფიციალურად. Და შემდეგ სად დაიწყეთ მუშაობა? პირველი სამსახური რა იყო? როგორ განვითარდა? პირველი სამსახური ძალიან საინტერესო იყო. თბილისის ბანკი იყო ჩემი პირველი სამსახური და ყოველ დილას ვიწყებდი აკაკი ლომაური გისმენთ გამარჯობა, კოლცენტში დავიწყე მოკლედ მუშაობა და იქ ძალიან საინტერესო იყო, ბევრ ადამიანთან გიწევდათ შეხება. კი, საკმაოდ საშუალოდ დღის განმავლობაში მინიმუმ 100 ადამიანთან მიწევდა საუბარი სატელეფონო თორემ. Რაც საკმაოდ კარგი გამოცდილება. კი, თან ბანკი ისეთი სფეროა, მრავალმხრივი ადამიანები გიკავშირდებიან, მრავალმხრივი პრობლემები, საკითხებით და მუდმივად ჩართული ხარ ექსჩენჯში ხარ, ესე ვთქვათ, და მუდმივი საშუალება არ გაქვს. ავიდანვე შეეჩვიეთ პრობლემების მოგვარებას ადამიანებს. შეიძლება ითქვას ხო, მანამდეც არ ვუჩიოდი ამას, მაგრამ მე გავაგრძელე უფრო და დავხვეწე. გასაგებია. პირველად მენეჯერულ პოზიციამდე როდის მიხვედით? Ეს იყო 2013 წელს მენეჯერულ პოზიციამდე რომ ვისულიყავი, ბანკიდან წამოვედი მაგის გამო, ჩემს მეგობართან ერთად გაყიდვების კომპანია დავაფუძნეთ და ვყავდა გაყიდვების მენეჯერები და ახლობლად საბროკერო საშუალო საქმიანობას ვეწეოდით. Და ზოგადად თქვენ ახლა გენერალური დირექტორის პოზიციაზე იმყოფებით და ძალიან საინტერესოა ადამიანი როგორ ხვდება ასეთ პოზიციაზე, დაქირავებული ადამიანი და ზოგადად მას რა უნარები უნდა ჰქონდეს. თქვენი აზრით რა არის საჭირო იმისთვის რომ გენერალური დირექტორი წარმატებული იყოს? ხო, ზოგადად ბიზნესში. არ მინდა რომ ახლა ფორმულასავით გამომივიდეს თქვენი კომპანიიდან გამომდინარეც რომ ვთქვათ ესე აპრიორში რომ სიმართლეა ეს, მაგრამ ნუ ჩემი განმოსახედიდან იმისთვის რომ მსგავს წარმატებას მიაღწიოს ადამიანმა, პირველ რიგში უნდა იყოს მიზანდასახული, შეუპოვარი, შრომისმოყვარე. ეს არის ის მინიმალური მოთხოვნები, რასაც უნდა აკმაყოფილებდე იმისთვის რომ წინ წახვიდე და განვითარდე. Gunds rat sheekheba zalyan zainteresova, rodesats direktoris pozitsiaze imqopebi, gundis motivireba rogor xteba da ra aris am protsesshi gadamtsqet. Mo zaintereso kitkhova Georgi, motivatsia gundistvis chemi gadmosakhedidan da chem piratsa az getqvit, tsalsakhat kholot piradi magalitis sapudzolze xteba. Машин როდესაც ის ადამიანი ვინც ხელმძღვანელობს გუნდს თავის გუნდთან ერთად აკეთებს და ჩართულია ყველა იმ დავალების მიზნის შესრულებაში ან იმ მოთხოვნების დაკმაყოფილებაში რასაც თვითონვე აყენებს თავისი გუნდის მიმართ ან მაინც თვლი რომ უნივერსალური ფორმულა ამ შემთხვევაში არის ის რომ შენ თვითონ მისცე მაგალითი იმ ყველაფრის რასაც შენ თანამშრომლებისგან ითხო. Ახლა საინტერესოა კადრების დაწინაურება, მაგალითად ან ახალი კადრების შერჩევა, როგორ უნდა ხდებოდეს ზოგადად? თქვენ თუ გაქვთ რამე ესეთი ფორმულა, რომელიც რამე ესეთი კრიტერიუმი, რომელიც მნიშვნელოვანია ამ პროცესში? რა თქმა უნდა, არსებობს მსგავსი კრიტერიუმები. პირადად ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის იმ პოტენციურად დასაწინაურებელი ადამიანის გაკეთებული საქმეები, შედეგები თალსახად და მოტივაცია, ნუ მიზნები. ანუ რა ამოძრავებს მას იმისთვის, რომ წინ წავიდეს, ნუ პირველი ამოცანა და რას აპირებს ამ ყველაფრისთვის, რომ გააკეთოს. საინტერესოა თქვენ თუ ყოლიოთ მენტორები კარიერის განმავლობაში და რა რესურსია ზოგადად ეს თუ არის მნიშვნელოვანი და საინტერესო?
mentorebi clasicuri gagebi tese armqolia tumtsa utviro zalia amis kultura nenela shemodis kho nenela shemodis da ixeba adre upro თვითნაბადი მენეჯერები იყვნენ, რომლებიც ძალიან ბევრს სწავლობდნენ საკუთარ შეცდომებზე, მათ შორის და საკუთარ ხედვებიდან გამომდინარე. რო გითხრათ, რომ ესე განსაკუთრებულად რაღაც მენტორული გამოცდილება მაქვს რომელიმე ადამიანის მიერთკო, მოგატყუოთ. თუმცა იყვნენ ადამიანები, ვინც ის კულტურას მოსაც ვაკვირდებოდი და გარკვეულ მითითებებსაც ვიღებდი და შემდგომ ვითვალისწინებდი კიდეც. აი გმირები თუ ყოლიათ ვიღაც, ან მისაბაძი ადამიანები ბავშვობიდან მოყოლებული. ხო, გმირები ძალიან ისეთ საინტერესო კითხვა. გმირებს და კერპებს პატივს არცემ, მეც მეოთხე საუკუნეში გადავაგდე კერპთა აღანიშნულობა. ესე ვთქვა, თუმცა იყვნენ ადამიანები, ვისი ცხოვრებაც საინტერესო იყო ჩემთვის. ეს იყო ჩემი. ხო, ну ახალგაზრდობაში ძალიან მომწონდა ჩე გევარა, მე მოხდა რაღაც ფასეულობების ცვლილება და დღეს ეს სიმპათიები განეიტრალებულია. მას შემდეგ ესე გამორჩეულად, რომ რომელიმე ადამიანის ცხოვრებით იყო ახტაცებული, მოგატყუეთ. მათ შორის ბიზნესშიც არკავთ ესეთი ადამიანი. Бизнесში არის და არიან ესეთი ადამიანები ცალსახად, მხოლოდ იმ ადამიანებს გამოვარჩევ და ვთვლი, რომ იმ კონკრეტული პერსონებისგან უნდა ისწავლო, ვინც ყველაფერი თვითონ შექმნა. დღესდღეობითაც არსებობენ ესეთი ადამიანები, საბედნიეროდ ერთ-ერთ მათგანთანაც მაქვს მე თვითონ მუშაობა შეხება, ვისგანაც ვცდილობ, რომ ბევრი რამ ვისწავლო. ცოტა შორს. Თქვენ საინტერესოა, რა რჩევებს მიცემდით იმ ადამიანებს, რომლებსაც სურთ, რომ გახდნენ გენერალური დირექტორები? რა უნდა გაითვალისწინონ ამ ადამიანებმა თქვენი აზრით? რთულია ამ კითხვაზე რა სწორხაზოვანი პასუხის გაცემა, თუმცა შევეცდები შინაარსში შევიდე უფრო. Არ აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა, გენერალური მენეჯერი იქნება თუ სხვა რომელიმე მენეჯერ პოზიციაზე მყოფი ადამიანი. Ჩემი აზრით, ნებისმიერი წარმატებისთვის და ნებისმიერი წინ გადადგმული ბიჭისთვის პირველ რიგში ბევრი შრომა საჭირო, ფიქრი და მოქმედება. რა შეეხება ზოგადად თქვენ გამოცდილებას, ერთი რამე მაინტერესებს კიდევ, ანუ შეცდომები თუ დაგიშვიათ, სერიოზული შეცდომები, თუ გაიხსენებდით რამე ასეთ ფეილს ან მარცხს ან ისეთ სიტუაციას, სადაც სირთულეს წააწყდით და შემდეგ როგორ გადავახეთ, რა გაკვეთილი ისწავლეთ? კი, შეცდომები დამიშვია. შეცდომებზე ზოგადად ვფიქრობ ესე, რომ შეცდომა არის ყველა ის გადაწყვეტილება, რომელზეც ბევრი ვიფიქრე და ყველა ის გადაწყვეტილება, რომელზეც ცოტა ვიფიქრე. ანუ ყველას ამას აღვიქვავ შეცდომად, ყოველთვის ვცდილობ, რომ ვიფიქრო, იმიტომ რომ კარგი გაკვეთილები მაქვს მიღებული და შემდგომ მივიღო გადაწყვეტილებები. კონკრეტული ფაქტი, რა ვიცი, ერთ-ერთი რაც მახსენდება, რაც ცუდად მახსენდება, ქონდა პრეზენტაცია ჩემს უშუალო ხელმძღვანელთან და კიდე უფრო მის ზემდგომთან და მახსოვს, რომ პრეზენტაცია უნდა მომემზადებინა შინაარსზე, არ იმდენი დრო არ დავხარჯე, რამდენიც იყო საჭირო, ვიზუალურადაც გაუმართავი იყო, შინაარსიც არ იყო კარგი და საკმაოდ ნეგატიური ფიდბექი მივიღე და რამაც ძალიან დიდი როლი ითამაშა სამომავლოდ ჩემს დამოკიდებულებაში საქმის მიმართ, კონკრეტულად პრეზენტაციების მიმართ. ძალიან ცუდად მაქვს დამახსოვრებული ეს მომენტი და ეხა მსგავს შეცდომებს აღარ უშვებ. ძალიან საინტერესო. რა ზოგადად საინტერესო ასევე, ადამიანი როგორ უნდა განვითარდეს? სულ რა უნდა აკეთოს მან იმისთვის, რომ ზოგადად სულ განვითარდეს ყოველდღიურად? განვითარებისთვის აუცილებელი პირობა ჩემი გადმოსახედიდან არის ფიქრი, ბევრი ფიქრი, ოღონდ მხოლოდ ფიქრი არა, მოქმედებაც მათ შორის. ფიქრთან ერთად მოქმედება. მუდმივად უნდა ფიქრობდეს ადამიანი, რა აქვს გასაუმჯობესებელი, გნებავთ პირად ცხოვრებაში, გნებავთ საქმიან ურთიერთობებში, გნებავთ ზოგად მისწრაფებებში და შემდგომ ფიქრთან ერთად უნდა იმოქმედოს. Ну, აღარც აღარ ვამბობ იმას, რომ უნდა კითხულობდეს, ძალიან ბევრ ამეცვლის ადამიანში კითხვა,
Tundat online, ghost, trebuie să-ți ignorezi modași, te meți am modis, am cudim modis, mi-am de oare, oare, se tocat. Magram. Cum o cletextis do video obis? Kiki, donezeți, șesați lebelia, Damian, ma, tuinia, argiși, ăsta, tuinia, argiși, auți lebelia, mistis rău, ați concretul gamut, obis, hoada, zeg, zadigo. Da, ideea este că tu ai interesul în ceva, da, ucui pirat să-l șeui, hot, tu ai carieră, ești mirma, vin, hot, toga, da, trahire, bule, bebi, gaut, dar agați lept motivația asta. Cargi, kitho, s-a interesat, da, mă picreveli. Carieră, ești mirma, subiectul, pasuhi, armii, da, gama, mi-i des, da, mi-i roce, mi-i șehedul, vedi, pasuhi, hot, auzlevat subiectul, în ceva. Albat ajubeps im adamianebis piri dgesaubrot visdanats urtertoba mak rogorc amboben martivi adamiani ar var tumtsa ar tsalien tsudi adamiani var maqs chem printsipebi ghirebulebebi upiros qovlisa samartlianoba chemtvis nome pirveli printsipia tsqovrebise uat sakmen urtertobashit pira tsqovrebashit da as shemdeg sheupovroba da, da, mi-am dat să hubă. Ești principiul meu, m-am întrebat obținut. Da, da, li-am măcălit, am avut o gheață, mi-am zis, rog, uite, hați, da, da, o să rog. Cioen, tu ai eteșit pe Eurovisa Ubret, am din germe, da, cargat mi-a gubrat, am cutrit, compania s-a ucis, cardam tehieta pit, reist gomare obit, gadau divert, ahalarel se vze, ganitare bis. Energaut pe services, pe produs, ahals, romozec, ucue, șemot gumidan, actiura, da, uitscript, PR campanie, da, gavat snob, ce am smau horeblubs, da, maciorist, ce am smau horeblubs, da, am se iahle, vișe se. Armate, mi-ndagi sunt. Idimat, idimat, lovastum, robistuis, ma urebelski, șeuah, se nebromesi, rubrica business lideri, biro, mai se teșe, hoce, bat scadis.